გორში დევნილთა მიღების საათები მიმდინარეობს იძულებით გადაადგილებული პირებისაგან პრობლემებს ლტოლვილთა და განსახლების მინისტრი მთელი დღის განმავლობაში პირადად მოისმენს. დევნილებს სამინისტროს რეგიონულ ბიუროში მინისტრთან შეხვედრისა და ინდივიდუალურად გასაუბრების შესაძლებლობა დღის ბოლომდე ექნებათ. სამინისტროს მიერ შემუშავებული ახალი ინიციატივა, რომლის მიხედვითაც იძულებით გადაადგილებულ პირებს სამინისტროს თანამშრომლებთან მათთვის პრობლემურ საკითხებზე გასაუბრება შეეძლებათ, საქართველოს ყველა რეგიონში განხორციელდება. საკითხები, რომელიც იკვეთება, ეს არის მათი განსახლების თემა და კანონებების პროცესი, ეს არის ჯანდაცვის ხელმისაწვდომობა შემდგომში დასაქმების პერსპექტივები დევნილებისათვის. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ასევე უკავშირდება იმას, რომ ჩვენ უფრო აქტიურად ვიყოთ ჩართულები მთავრობის პროგრამაში, რომელიც გულისხმობს, რომ მეტი სარგებელი უნდა მიდგეს ყველა დევნილის ოჯახში, მათ შორის და შესაბამისად აღნიშნული შეხვედრები ხელს უწყობს ინფორმაციის ხელმისაწვდომობას, რაც დარწმუნებული ვარ, მომავალში იქნება საწინდარი იმისა, რომ პროგრამები განხორციელდება ეფექტურად და უფრო მიზნობრივად. წარმომადგენელი ვარ შინდისის გზატკეცილ ნომერ 12-ში მცხოვრებლების. ვცხოვრობ 10 ოჯახში. ყველას გულისტკივილს გადმოვცემ, გვიხარიათ, ვილაპარაკეთ ჩვენ პრობლემებზე, შეგვპირდნენ დაკანონებაზე. რა თქმა უნდა, იქ ორ ოჯახს არ უნდათ, მაგრამ 8 ოჯახს გვინდა, რომ დაგჭირთ იმ საცხოვრებელ პარკში. დიდი კმაყოფილებით ვხვდებით ამას და რა ვიცი, ნახოთ მომავალში, შეგვპირდნენ ყველაფერს, გაგვირკვევენ, დაგვიმტკიცებენ. ყოველთვის გვეშინია, რომ გააკეთო, გააკეთო, აი ყოველ შიშის ქვეშად, როცა არა გაქვს საცხოვრებელი ფართი შენ და კანონებული, ძალიან ძნელი არის. დევნილთა მიღების საათები მომავალშიც პერიოდულად გაიმართება.